კიდევ ერთი ბიზნესმენი, რომელიც პროკურატურას სამართალწარმოების გაჭიანურებულ პროცესში ადანაშაულებს, კომპანია მაგნატის დამფუძნებელი ჯემა ლეონიძე ყოფილი მაღალი თანამდებობის პირთა მიერ ქონების იძულების წესი ჩამორთმევაზე საუბრობს საგამოძიებო მოქმედებებიდან კი პროკურატურის ჩახსნას და საქმის ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურისთვის გადაცემას ითხოვს. ბრალდებები და პროკურატურის პასუხი ნახეთ ბელა ზაქაიძის რეპორტაჟში. იყო რაღაცა ნამუშევრები გამოძიების ყიდა, მაგრამ ბოლომდე არ იყო მიყვანილი საქმე. ჯემა ლეონიძე 7 წლის წინ მისთვის ბიზნესის წარმოების საქმის გამოძიებას ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურისგან ითხოვს. შესაბამისი განცხადებით მან თავარ პროკურატურას რამდენიმე დღის წინ მიმართა. კომპანია მაგნატის დამფუძნებელს იმედი აქვს, რომ თუკი საქმე მთავარი პროკურატურიდან საგამოძიებო სამსახურში დაბრუნდება, გამოძიება სწრაფად და ეფექტიანად დასრულდება. მე ვეუბნები, მიეცი ისევ ფინანსურს და შენი ზედამხედველობით ცოტა დროზე დამიმთავრე ეს საქმე. რატო პროკურატურის მუშაობით უკმაყოფილო? უკმაყოფილო კი არა ვარ, გეუბნებით, ხოულობს ხელახლა გამოძიების, ახლიდან გამოძიების დაწყებას, ახლიდან, თავიდან გამოძიების დაწყებას, რასაც მოუნდება სავარაუდოდ 3-4 წელიწადი კიდევ რა. ბიზნესმენის განმარტებით პროკურატურაში საქმის ხელახალი გამოძიების დაწყების აუცილებლობა არ არსებობს. ვინაიდან 2013 წლიდან საგამოძიებო სამსახურმა კონკრეტული საგამოძიებო მოქმედებები უკვე ჩაატარა. საგამოძიებო მოქმედებები დაწყებულია ფინანსთა საგამოძიებო ნაწილში, მათთვის უფრო ეს მოცემულობა საქმეში არსებობს უფრო ცნობილია და აქედან გამომდინარე დროული და სრულყოფილი გამოძიების ჩატარების მიზნით არის საჭირო, რომ გააგრძელოს ისევ იგივე უწყება. ერთ-ერთი საგამოძიებო მოქმედება, რომელიც საგამოძიებო სამსახურმა 2 წლის წინ დაიწყო, ჯემა ლეონიძის მიერ დაფუძნებული სააქციო საზოგადოება ნავთობპროდუქტების სადისტრიბუციო კორპორაცია ენესკას ფინანსური შემოწმება. ლეონიძის დაკავების შემდეგ სწორედ ენესკამ გაყიდა კომპანია მაგნატის ქონება გალფზე. ლეონიძის მტკიცებით ამ გარიგებაში ტიბისი ბანკსაც მიუძღვის წვლილი. სესხის თანხის ამოღებამდე სწორედ ტიბისის ჰქონდა სამართავად ენესკას 25%-იანი წილი გადაცემული. ენესკას ბალანსზე არსებული მაგნატის ქონება 13 მილიონად გაიყიდა, როცა 5 თვით ადრე თავად ბანკის შეფასებით ქონების ღირებულება 28 მილიონი იყო. ქონება ნახევარზე დაბალ ფასში მაშინდელი ღირებულებით აღმოჩნდა ბატონი კეზერაშვილის კომპანიის საკუთრებაში. ანუ უნდა დაასახელოს ტიბისი ბანკმა, რატომ, რა გარიგებით, რა შეღავათით გადასცა ამ ფასში ქონება კეზერაშვილის კომპანიას. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურიდან საქმე მთავარი პროკურატურის სამართალწარმოების პროცესში ჩადენილი დანაშაულებების ახალმა დეპარტამენტმა ჯემა ლეონიძის განცხადების საფუძველზე გამოითხოვა. ბიზნესმენმა გამოძიების მოთხოვნით მთავარ პროკურატურასაც მიმართა. მთავარ პროკურატურაში აცხადებენ, რომ ლეონიძის საქმის გადაცემას საგამოძიებო სამსახურისთვის არ აპირებენ. არის თუ არა ლეონიძის საქმე იმ რამდენიმე საქმეთა შორის, რომლის უახლოეს პერიოდში გახსნაც ირაკლი ნადარეიშვილმა და ანონსა, უცნობია. დაახლოებით 5-6 საქმეზე აი ამ ბიზნეს რაც უკავშირდება და ბიზნეს საქმიანობის ხელსიჭაგდებას. თუმცა კონკრეტულ საქმეებს მე დღეს ამ თავისუფლებას არ მივცემ და ვერ დავასახელებ, მაგრამ ერთ პირობას დავდებ, რომ ძალიან მალე ვერ გეტყვით სამწუხაროდ. ჯემა ლეონიძე პოლიტპატიმრის სტატუსით 2012 წლის არჩევნების შემდეგ გათავისუფლდა. ლეონიძე მთაღლითობის ბრალდება არ აღიარა და დაკავების რეალურ მიზეზად 70 მილიონამდე შეფასებული მისი ქონების წართმევა დაასახელა. ლეონიძეს მაგნატის გარდა დაკავების შემდეგ დაათმობინეს რესტორნები, მიწის ნაკვეთები, სახლები, მეფრინველეობის ფაბრიკა და სხვა ქონებები. თუმცა მთავარი ქონება მაგნატი იყო, რომელიც საწავს სხვა კომპანიებზე 6 თეთრით ნაკლებად ყიდდა. მაგნატის მიერ შეთავაზებული ფასი ნავთობპროდუქტების მომხმარებლებზე არ ჯდებოდა იმ განაწესებში, რასაც დავით კეზერაშვილი ამ 5 კომპანიას აძლევდა საქართველოს. ერთ-ერთი მიზეზი ეს იყო, რომ ეს კომპანია უნდა ჩაძირულიყო, ან უნდა დაეჭირათ მისი საკუთრება, ჩაეგდოთ ეს ქონება ხელში. ამიტომაც იყო ლეონიძეს არა ფინანსური კუთხით ვერ მოუძებნეს ვერაფერი, არამედ სხვა კუთხით, თაღლითობის კუთხით შეუტიხნეს საქმე. ჯემა ლეონიძემ საკუთრების უფლების დარღვევის გამო სტრასბურგის სასამართლოსაც მიმართა. თუმცა ბიზნესმენს იმედი აქვს, რომ საქართველოს შედეგი ევროსასამართლოს გადაწყვეტილებამდე დადგება.